ისმენთ. დიდი მადლობა მინდა გადავხადო მამა ნიკოლოს იმისათვის, რომ დღეს უკვე ავიღეს საყოლო ანალიზი, რომლითაც დაარწმუნებულია უკვე ეფექტების საყალა, რომ ვერ ნიკოლოზი თვე გამიკურნე, აგერ არის დამადასტურებელი საბუთი. ჩემი მოხსენე ჰეპატიტი რაც ვერ ნიკოლოსთან დავდივარ, მამა ნიკოლოზის მეშვეობით უკვე გაბათილებულია. აი დღევანდელი პასუხი სამი თვე რაცია და იმ შედეგად ძველი ანალიზის პასუხები დღეს მან და დღეს არის დღევანდელი, რომ მე უკვე ჰეპატიტი აღარ მაქვს. ეს არის მამა ნიკოლოზის წყალობა, მამა ნიკოლოზის მადლი, რომელიც მე მან გუში მოვედი, ხოვე იმისთვის, რომ აი ძალიან დიდი შიშით მიდიოდი დღეს, იმიტომ რომ ექიმა ექიმის განმისხა, რომ ძალიან მძიმე მდგომარეობა ნახო და მე უბრალოდ თან რომ მე საფრანგეთში ჩავახცევ, იმიტომ რომ ამ ბიძლით ამ ჩემ დიაგნოზით არავინ არ იცოდა და ხელი მე მამა ნიკოლოზმა ხუთჯერ გადმოიხედა, დაბრუნდა, წამოვაგდო დღევანდელი ანალიზის პასუხი, მაჩვენებს იმას, რომ ჩემი ჰეპატიტი განკურნებულია. ორშაბათს არა, სამშაბათს დავარებულია ბიძლის ცეროზე, რომელიც მეოთხე სტატია მიხდეს და მე მუცელი აღარა მაქვს. მის შემდეგ თქვენს კარგად იცით, ნახული ხავართ ჩემი დიაგნოზები და კიდე გაჩვენებთ ამას იმისთვის, რომ ცეროზიც უკვე აღარ არის. ეს არის სამი თვეა მე რაც ბერ ნიკოლოსთან დავდივარ მისი წყალობით, მისი მადლი უდონეზე გადმოვიდა. ალბათ მე არ ვიცი რა სამადლობელი, რა გადაუხადა მეც, რომ ესეთი პიროვნება გვაჩნდა. ქართველებს, ქართველ ხალხს ამ ხელას იმდიდრე. მე მგონი აქცენტ ქვეყანაში არა ხავ, აქცენტ ქვეყანაში არა ხავ, ხელას იმდიდრე და ბუნება რაც ვერ ბერ ნიკოლოზი ხავს. აი მე პირადად შენ თავზე და რამდენი მინახია კიდე ბერ ნიკოლოსთან განკურნებული, ჩემზე მეტი ავადმყოფები კიდე, როგორ შეიძლება ჩემზე მეტი ვინმე იყოს. ინსულტი ოქტომბერში გადავიტანე, ნოემბერში ცეჰეპატიტი, მეოთხე სტატიის სეროზი და კიმიყურებს სეროზიანი ქალი მეოთხე სტატიის. ბერ ნიკოლოსთან ვარ სამი წლის განმავლობაში, რომელმაც დღეს დაარწმუნა მედიცინა და ყველა, რომ მასთან სიარული ცეჰეპატიტი განკურნებული მაქვს. მეოთხე სტატიის სეროზიანი ქალი ფეხზე დავდივარ და ფეხშიშველი მოვდივარ მე დოლიძიდან ფეხშიშველი და ფეხით მადლობის მოსახდელად ბერ ნიკოლოსთან. დაინახოს ქართველმა ხალხმა, ერმა იცნოს, რომ რა ყავს, რა შეუცვლია ჩვენს წმინდა ბერ ნიკოლოს. მე არ ვიცი ეგეთი სასწაულება რაც მოხდა ჩემ თავს და ძალიან დიდი იყოს ნახული ბრევში იქ, რომელიც მოდის ხალხი სამადლობელს უდის ბერ ნიკოლოს ყალბ სოფლიოს ყველა კუთხიდან. ყველა კუთხიდან უწევ მადლობას და მე პირველი მოვდივარ დღეს იმისთვის, რომ პირველად ბერ ნიკოლოს გადაუხადე მადლობა, როცა ანალიზის პასუხები ექიმმა მომცა. მე ვწtildeობდი და ჩემი პროფესორი სამაგებიში და სიხარულისგან, რომ ამ შედეგს არავინ არ ელოდა. რომელ სამამდყოფოში მკურნალობდით? ან ზე ინფექციოში პროფესორ თამარ გეგეშიძესთან. დიახ. თუ თუნდაც საოცრად დაჭა ხალი, რომელიც მე მეოთხე სტატიის სეროზით. და ჩემი ანალიზები აღარ არ დაგი საბუთები დაგისაბუთებ ამას. მე დღეს ეხოთი და ბიჭამოდი იმის. ეს პატარაც ფეხშეშველი მოდის მამა. დებო ისთვის მოგიხარ ბერ ნიკოლოსთან ფეხშეშველი. მადლობა გადაუხადე, რომ ჩემ ძმობა. მადლობა მამა ნიკოლოს, მადლობა ძმებს. და ფეხით აპირებთ ფონიჭელაში, დოდა მოდის და დოლიძიდან. მოვდივარ დოლიძიდან და მიდი. ხო. და იქ ცხოვრობ თქვენ დოლიძეზე ცხოვრობ? დიახ, ბაბუჩიკის ოფისში ნომერში. დიდება და მადლობა ღმერთს, ვისაც პრობლემა აქვს. მეთო, ყველა მიხილოს. ყველა მიაგნოს ბერ ნიკოლოს. ყველა ხალხო თუ კი ვის მესამე გაკეთებს. გაიგეთ რამენაირად მიაკურიათ ესე მივედი მეც და მე უკვე აი დღეს აღერა ვარ სახეზე, რომელსაც ეთიკურის განუწყვეს უმძიმეს მდგომარეობა გაქვს შენ საფრანგეთთან და ჩვენი მეც ხალხო დღეს მეც ეპატიტი აღარ ახა. ეს იყო გუშინგარი ლექსა კუთხევა, რომელიც ერბა ნიკოლოზმა ხუთჯერ ფანჯიდან გადმოიხედა გაბრწყინებული თვალები და ბოლოს ეს ხელებიაცია მე რო დაკითხებოდი ანიკურნა ვიბერე ნიკოლოსკო გადავჩები ხო ხელები აწია და დღეს კიდე ნახეთ ალბათ ჩემი ანალიზის პასუხი, რომელიც ჩემი ჰეპატიტი განკურნებულია და ჩემი ჰეპატიტი მიარდა. მე არ ვიცი, მე არ ვიცი, აი სიტყვა ამქარა მამა ნიკოლოს
რამადულა გადაიხადა. აი არ ვიცი, ასეთი არ ვიცი, მართლა ფიგაცული არ ვარ, ფიშობელის გადრო, ესეთი საჩუქარი, რაც საქართველოს აქვს ბერნიკოლოგი თუ ვინმეს პრობლემა აქვს, ყველას მოუგვარეს, ვინც რწმენით მოდის მამა ნიკოლოსთან. აბსოლუტურად. გაგაძლიეროთ ქრისტე ღმერთმა. დიდი მადლობა. ჩვენ კიდე ჩავერთებით. კიდე ნაცვლად. კი ბატონო.